30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, იქნება თუ არა წელს რთველი სუბსიდირება 10 მილიონი ლარი აგროდაზღვევისთვის და ცვლილებები, რომელიც 2016 წელს ამოქმედება 20-30 შეკითხვებს. სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია უპასუხებს. ბატონო თარ, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო თარ, დღეს შეხვდით აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამაში ჩართული სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლებს. აგროდაზღვევის პროგრამა მეორე წელია, რაც არსებობს. ცენტრისო, როგორია შედეგი? ანუ იზრდება თუ არა მოსავლის დაზღვევის პროგრამაში ჩართული ფერმერების რაოდენობა? მოგესალმებით, საღამშვიდობის მივესალმები ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა გავიხსენოთ, რომ ეს ტრადიცია არ არსებობდა ქვეყანაში, ეს პოლისი საერთოდ არ მოქმედებდა აგროსავსატო დაზღვევის მიმართულებით. ჩვენ 2014 წლის სექტემბერში ჩვენივე ინიციატივით დაიწყეთ აგროდაზღვევის საპილოტე პროგრამა, რომელიც რამოდენიმე თვეში დავასრულეთ, მიუხედავად ისა, ჩვენ გეგმავდით, რომ ალბათ ერთი წელი დაჭირდებოდა საბოლოოდ ამის ანალიზ შესწავლას და შემდეგ საბოლოო პროდუქტის დადებას, მაგრამ ჩვენ პრინციპში სამ თვეში ეს უკვე მზად ჰქონდა, ჩართული იყო ექსპერტები, ბუნებრივი, ეს არ იყო მხოლოდ ქართულ რეალობას მორგებული, ეს იყო ასევე საერთაშორისო პრაქტიკების გათვალისწინებით. მხოლოდ გასულ წელს ჩვენ ლამის 200 მილიონამდე რისკი დავაზღვიეთ ერთობლივად სადაზღვევებთან ერთად. მათი კონტრიბუცია მნიშვნელოვანი იყო, ბუნებრივია, ვინაიდან ისინი ჩართული იყო ინტენსიურად ამ საკომუნიკაციო კამპანიაში და მათ შორის იმაში, თუ რა სარგებელს ღებულობს ადამიანი, როდესაც ის აზღვევს თავის რისკებს. ასევე მოგახსენებთ, რომ ანაზღაურდა დაახლოებით 14 მილიონამდე ზარალი მთელი გასული წლის განმავლობაში. და ჩვენ გვაქვს ახალი სიახლეები, ბუნებრივია, ჩვენ ყოველ წელს ამას ვაახლებთ. უკვე 97 ახალი პოლისია გაცემული, მე შეგასწრებ სულ რამოდენიმე კვირა, რაც დაიწყო ეს პროგრამა. აქ ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსია, რომ სანამ რაღაც არ მოხდება, ადამიანები მაინც ფიქრობენ, რომ ეს წელი არ იქნება ისეთი რისკის შემცველი, არ იქნება ისეთი სტიქიები და შესაბამისად, ესე ვთქვათ, თუ არ არის ამისი აუცილებლობა, როგორც წესი აქტიურობა თავიდან არ არის ხოლმე ისეთი, მაგრამ ეხლა ძალიან დიდი აქტიურობა, ჩვენ დღეს სადაზღვევებმა გვითხეს, რომ მოთხოვნა არის დიდი, ისინი გეგმავენ საკომუნიკაციო კამპანიებს რეგიონებში, ჩვენ გთხოვეს, რომ ჩავერთოთ და გთხოვოთ ასევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ შეეკრიბონ საზოგადოება, ხალხი მათ აცნობონ ამ პროდუქტების შესახებ, რაზეც რა თქმა უნდა ჩვენ ჩვენი მზაობაც დაუფიქსეთ. ბატონო თარ, რა ინფორმაცია მოგაწოდეს თავად სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლებს, ისიც საინტერესო, არსებობს თუ არა მათთვის შემაფერხებელი ფაქტორები? მათთვის შემაფერხებელი ფაქტორები არ არსებობს, უფრო სწორედ ჩვენი ინიციატივით თხოვეთ მათ მოსულიყვნენ. მოგესალმებით, იყო გარკვეული პრეტენზიები, რომელიც ჩემი მოადგილეები, მოგესალმებით, სხვადასხვა რეგიონებში იყვნენ წასულები გამომდინარე იქიდან, რომ ერთდროულად მოვიდა სეტყვა რამოდენიმე რეგიონში, ეს იყო კახეთში, ეს იყო შიდა ქართლში და ასე შემდეგ. შესაბამისად იყო დაგროვილი კითხვები, ჩვენ გვინდოდა ამ კითხვებზე გვემჯელა, თუ რა შეეძლოთ მათ გაეკეთებინათ, რა მოთხოვნები შეიძლება ქონოდათ ასევე სახელმწიფოს მხრიდან, როგორც მედიატორისა, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი მოვალეობა ბუნებრივია გახლავთ, რომ პროექტები, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, რომელსაც უშვებთ პრაქტიკაში, იმან უნდა იმუშაოს და ხელი უნდა შეუწყოთ და თუ სადმე რაიმე ხარვეზი ან გამოწვევა, ჩვენ ამას დროულად უნდა მივხედოთ, რეაგირება უნდა გქონდეს. ამიტომ ჩვენ ყველა დეტალთან დაკავშირებით სათითაო შემთხვევის დონეზე გავიარეთ ყველა პრეტენზია, კითხვა თუ მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით. ასევე იქნება ალბათ შემდეგი შეხვედრა უკვე პროექტების მათთვის სააგენტოს ხელმძღვანელის დონეზე. თუმცა მთელი რიგი მიმართულებებია, რომელიც თუ დასახვეწია დაიხვეწება, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც წესი არის კერძო სექტორსა და სუბიექტ შორის ურთიერთობის საკითხი და ჩვენ ვცდილობთ დელიკატურად ჩავერთოთ თუ ჩართულობის აუცილებლობა, როგორც დავუშვათ, იყო დღეს. თუმცა სხვა მიმართულებით შემაფერხებელი გარემოებები ნამდვილად არ არსებობს, კიდევ უფრო აქტიურ კამპანიაზე გადავლენ, რაც ალბათ კომუნიკაციის ნაწილში არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საჭიროება, რასაც ჩვენ ხედავთ ყოველ შემთხვევაში რეგიონებში, და სხვა მხრივ რესურსი არის საკმარისი იმისთვის, რომ დაიწყოს მაქსიმალურად ყველაფერი. ბატონო თარ, ხარვეზი და გამოწვევა ახსენეთ, მათ გარდა ვისაც ზარალი აუნაზღაურეს, არსებობენ ისეთები, ვინც დაზღვევით არიან უკმაყოფილო. არ ვიცი, თქვა, თქვენ გაქვთ თუ არა ყველა კონკრეტულ ფაქტზე ინფორმაცია, მაგრამ იგივე მაგალითად მერაბ ზალუაშვილი, გურჯაანის რაიონის სოფელ ველისციხის მკვიდრია, რომელსაც გასულ წელს ეტყვა მხეხილის 40% გაუნადგურა, ზარალი შეუფასეს 15%, თუმცა მოგვიანებით ანაზღაურებაზე უთხრეს, ანუ ამ 15%-ის ანაზღაურებაზეც უთხრეს უარი. ასე ამბობს თავად. იგივე ჩუმლაყელი გოჩა ოსოშვილი არის, არსებობს ასეთი, რომელიც ამბობს, რომ 1 ჰექტარზე გაშენებული ატმის ბაღის 80% დაესეთყო და მხოლოდ 30% აუნაზღაურებს. ასევე ამბობს, რომ ატმის საბაზრო ღირებულება ლარნახევარი იყო, სადაზღვევომ კი მას 40 თეთრი გადაუხადა. თუ გაქვთ მსგავსი შემთხვევების შესახებ ინფორმაცია და თქვათ, ანუ თუ გაქვთ პასუხი ასეთ შემთხვევებზე, რატომ ხდება ასეთი ფაქტები? რა თქმა უნდა, ჩვენ რა თქმა უნდა, მე რა თქმა უნდა ვერ გეტყვით, რომ აბსოლუტურად ყველა
შემთხვევაში ვიცი, მაგრამ მე ვიცი ეს შემთხვევები, თქვენ რომელიც ჩამოთვალეთ მათ შორის რამოდენიმეც. ამასთან დაკავშირებით არსებობს რამოდენიმე თემა. პირველ რიგში ეს არის კონტრაქტის პირობები, რადებს ხელშეკრულებაში და რაზე არის ხელმოწერილი. ეს არის მნიშვნელოვანი და შეიძლება შემთხვევაში სამწუხაროდ ირკვევა, მე ამ შემთხვევებს რა თქმა უნდა არ გულისხმობ, მაგრამ ირკვევა, რომ ხელშეკრულებას არ არიან ხოლმე ბენეფიციარები გაცნობილი და როდესაც ფაქტის წინაშე დგებიან, მაშინ არის ხოლმე ესე თქვა საასო წარკვეთა ამ თემასთან დაკავშირებით. მეორე ეს გახლავთ, რომ ჩვენ შეგნებულად მარეგულირებელი ორგანოები ჩავთეთ სადაზღვე უკუთხით, რათა ასეთი არბიტრაციის დროს მათი ჩართულობის დოზა გაზრდილი იყო და მესამე ჩვენ ასევე საკუთარი ესე ვთქვათ პროექტის დაზღვევის მიზნით ჩავთეთ კომპონენტი, რომელიც მოითხოვს ექსპერტიზის ნაწილში სამხარაურის ჩართულობას, რათა დადგენილი იქნას ჭეშმარიტება და ეს ერთობლივად ასე ვთქვათ, როგორც შეიძლება ითქვას, დავაქვათ ამას დავების განხილვის კომიტეტი თუ საბჭო თუ სხვა მიმართულებები, ჩვენ რა თქმა უნდა ზადვარ ჩავდეთ. ანუ ეს ინსტანციები და ეს ინსტრუმენტები ისედაც არსებობს. თითოეულ მათგანზე თუ კიდევ არის ასეთ შემთხვევა, ჩვენ თუ არ დაგვიკავშირდნენ და საქმის კურსი არ ჩაგვაყენეს, ეს რა თქმა უნდა ვერ გვეცოდინება. იმ შემთხვევაში თუ არის, ჩვენ თითოეულ შემთხვევაზე გვაქვს რეაგირება. ბატონო, სადა როგორ უნდა დაგეკავშირდეთ მოსახლეობა? ანუ როგორ უნდა მოხდეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ორგანოების მართვის ეს გახლავთ პროექტების მართვის სააგენტო, არის ცხელი ხაზი, რომელზეც მათ შეუძლიათ დარეკონ და შესაბამისად მიიღონ ინფორმაცია. ეს გახლავთ 2547-01-01, ჩვენ 4 ნიშნა ნომერი გვექნება ძალიან მალე და ეს კიდევ უფრო გაამარტივებს ამ კომუნიკაციას. გასაგებია. რაც შეეხება რამდენიმე დღის წინ დაზარალებულ მოსახლეობას ქარლისა და გორის რაიონში, გორის რაიონში სიტყვა დაახლოებით 6500, ქარლის რაიონში 1200 ჰექტარზე დაზიანდა, როგორც ერთწლოვანი, ასევე მრავალწლოვანი ნარგავები და ნათლის ფართობები. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს, მოხდება ზარალის ანაზღაურება. ან თქვა რა ფორმით შეიძლება სახელმწიფო დაეხმაროს ამ ადამიანებს? სახელმწიფო ვალდებულია დაენერგოს სისტემები. სისტემა გახლავთ დააგროვდა ზღვის სისტემა. სისტემა გახლავთ ბევრი სხვა ინსტრუმენტი, რომელმაც სისტემური პრობლემა სისტემურად უნდა გადაწყვიტოს და არა ინდივიდუალურად. ჩვენ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენს უფლებამოსილებას ცდება ზარალის ანაზღაურების ნებისმიერი განცხადება, თუმცა ზოგადად ჩვენ სწორედ ამიტომ შემოგვაქვს ის ინსტრუმენტები, რომელსაც საუბრობთ ჩვენ, რომ ეს არის ერთადერთი საშუალება, სწორი გზა იმისთვის, რომ დაზღვეული იყოს მაქსიმალურად ყველაფერი. ამ მიმართულებით ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს არის სოფლის მეურნეობის პრეროგატივა, რომ გითხრათ, გიპასუხოთ, უნაზღაროდება თუ არა. თუმცა ესეთი პრეცედენტები ჩვენ არ ქონია. ჩვენ რასაც ვაკეთებთ არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში შესაბამისი პრეპარატების გადაცემა, რათა გადარჩეს ის ხეხილი, რომელიც დაზიანდა ამ სიტყვის დროს და ჩვენ შაშანაც ქონდა ეს პრაქტიკა და ასეთი გამონაკლის შემთხვევებში სოფლის მეურნეობა მიდის მაშინ, როდესაც ამის აუცილებლობა ნამდვილად არსებობს. მერწმუნეთ, არც ეს არის მარტივი გზა, პირველ რიგში მიდის სიების დაზუსტება, ჩვენი თანამშრომლების გასულები არიან და დღეს აი ამ დრომდეც მუშაობენ ადგილზე, რათა შეაფასონ, დაითვალონ, მოიკვლიონ, შეადგინონ სიები, შეაჯამონ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, გაიარონ, შემდეგ გადმოაგზავნონ, დავითვალოთ რამდენია, შეუკეთოთ პრეპარატი, გამოვყოთ სარეზერვო ფონდებიდან სახსრები და შემდეგ მივაწოდოთ ეს ყველაფერი ოპერატიულად. გესმით ხომ? ანუ ძალიან ბევრი პროცესის გავლა გვიწევს, მაგრამ როდესაც ხედავთ, რომ ეს ჭირდებათ ადამიანებს, რომლებიც თავენთი შრომის შედეგს ელოდებიან წლის ბოლოს და შეიძლება სტიქი ამ ერთი ხელის მოსმით ეს ყველაფერი წყალში ჩაუყაროს, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვა გზა არ აგვაქვს, რომ ეს არ გავაკეთოთ. და კიდევ ერთი უმნიშვნელოვანი საკითხი, საინტერესოა, წელს ის მოხდება თუ არა რთველი სუბსიდირება? კი ბატონო, თვენისნებათვით რთველზე სანამ გადავალოთ, დაზღვევასთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ჩვენ შევიტანე და ეს დამატებით ხელს შეუწყობს, ასე ვთქვათ, სტიმულირებას, რათა დაარეგისტრირონ თავიანთი მიწის ნაკვეთები. ჩვენ გავზარდეთ საპროცენტო სუბსიდირების განაკვეთი სახელმწიფოს მხრიდან, ანუ პოლისებზე ჩვენ 60%-ის ნაცვლად 70%-ს დავასუბსიდირებთ, ხოლო იმ შემთხვევაში თუ არის დარეგისტრირებული ნაკვეთი 10%-ით მეც, ანუ 80%-ს დავასუბსიდირებთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მე მოუწოდებ ყველას, რომ მოიყენონ ეს შესაძლებლობა და რეგისტრირონ თავიანთი მიწის ნაკვეთები და მიიღონ დამატებითი სარგებლობა სახელმწიფოსგან. რაც შეეხება რთველს, რთელთან დაკავშირებით მიმდინარეობს დისკუსია, ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით ქონდა უკვე არაერთი განხილვა, არის რამოდენიმე ვარიანტი, შეიძლება ასე ითქვას, და საბოლოო შეჯერებულ ვერსიას რა თქმა უნდა გავასაჯაროთ, როგორც კი გვექნება ეკონომიკური გინდის ერთიანი გადაწყვეტა. ბატონო თარ, სოფლის მეურნეობა არის და ბუნებრივია რჩება საქართველოს ეკონომიკის წამყვან დარგად, თუმცა საინტერესოა რა კეთდება იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობა კიდევ უფრო მომგებიანი გახდეს ეკონომიკისთვის და ამავდროულად საინტერესო გახდეს გლეხისთვის ან იგივე მეწარმისთვის.
კი ბატონო, ეს არის სერიოზული გამოწვევა, მინდა გითხრათ, ვინაიდან ეს არის დარგი, რომელიც პრაქტიკულად დეგრადაციას განიცდიდა ბოლო 30 წლეულის მანძილზე. ეს არის დარგი, რომელიც ჩვენთვის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, მოგესწრებათ 50%-ზე მეტი ქართული მოსახლეობისა ჩართული ამ დარგში. ასევე მნიშვნელოვანია ციფრები, რომელზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ, უკვე ხელმოსაჭიდი რაც არის და მე აქვე არ შეიძლება არ გამოიყენო ესეთერი და არ უპასუხო ზოგიერთ არხზე გასულ ინფორმაციას. რომელიც მახინჯდება, ხდება ადამიანების შეცდომაში შეყვანა. ანუ ციფრის манипуლირება არის ძალიან მარტივი ზოგადად, ხო? და თუ ადამიანი არ არის გათვითცნობიერებული, ძალიან ადვილია მათი ესე ვთქვათ შეცდომაში შეყვანა. მე იგივე საუბარი მაქვს, აი რაღაც ესე ვთქვათ უსასრულო თემად იქცა სოფლის მეურნეობის კონტრიბუცია თლიანში და პროდუქტში. და როგორც ჩანს საერთოდ აზრზე არ არიან, რასაც საუბრობენ, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის კონტრიბუცია თლიანში და პროდუქტში განვითარებული ქვეყნების არ აღებატება 2-3%-ს და დაქცეულა მაშინ ის ქვეყნები, ხო? ანუ საერთოდ ან შეგნებულად ხდება ეს კომუნიკაცია, ან მართლა არიციან და თუ არიციან ჯობია ჩვენ მაინც გითხონ და ვეტყვით რომ მე რაღაც არ შეხსვენ და ვიღაცა რაღაც შეიძლება არ მისცეთ. იგივე საუბარი იყო რომ თურმე სოფლში თუ ხიდი არ არის ჩვენ არ უნდა დავაფინანსოთ ბენეფიციარები და სხვა შორის ბენეფიციარები რომლებსაც აქვთ პრეტენზიები და ჩვენ ხუჯერ მეტი გვაქვს მათ კრედიტისთვის გადახდილი ვიდრე მათ თვითონ. ასეთი ნიუანსებია და ჩვენ სამცხოვრად არ გვეძლება თანაბარ პირობებში ამ თემებზე საუბარი ეს უბრალოდ მაპატიეთ მაგრამ აუცილებლად უნდა გამომეყენებინა თქვენი ეთერი ამ მიმართულებით. ბატონოთ არ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა აგროსექტორში საინტერესო რამდენად სწორად იხარჯება ფული. იგივე მაგალითად მოხვნის თემაზე არსებობს გარკვეული პრეტენზიები რომ მიწა იხვნება, თუმცა გვიან, რაც როგორც თავად ამბობენ, გლეხები რეალურ შედეგს ვერ იძლევა. ტექნიკურად როგორ ხერხდება სეზონზე მოხვნის დაკმაყოფილება და ზოგადად მსგავსი ფაქტების შესახებ ხართ თუ არა ინფორმირებული? რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ინფორმირებული, ჩვენ ღებულობთ ინფორმაციას ყველა შესაძლო საკომუნიკაციო არხიდან, რათა ზუსტად გვესმოდეს გულისცემა სოფლის მეურნეობისა, რა ხდება სოფლებში, ჩვენ ყავთ ჩვენი საკონსულტაციოები ყველა მუნიციპალიტეტში და ზუსტად ვიცით, სად რა განწყობებია, სად რა მდგომარეობა, რა პრობლემატური საკითხები დგას. რა შეიძლება რაკეთდება სოფლის მეურნეობაში და რამდენად სწორად იხარჯება ეს სახსრები. ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი გავუსვათ რომ 2015 წელი იყო საქართველოს ისტორიაში ყველაზე მაღალი პირდაპირ უცხოური ინვესტიციის წელი. ეს იყო 28 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია რომელიც განხორციელდა სოფლის მეურნეობაში. ასეთი არ ყოფილა დამოკიდებული საქართველოს ისტორიის მანძილზე. ეს ერთი, მეორე ჩვენ პრაქტიკულად ასევე უბრალოდ რეკორდებზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ აქ არ ვიქნები მოგზარლებული ნამდვილად, ჩვენ შარშან დავამყარეთ რეკორდი 1 ჰექტარზე საშუალო მოსავლიანობისა ხორბლის. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ მიმდინარე წელს კიდევ უკეთეს მოსავალს ველოდებით და მომავალ წელს ალბათ იქნება გარდამტეხი, რომელიც სასურსათო უსაფრთხოების თემას ხორბლის ნაწილში ერთხელ და სამუდამოდ დაასრულებს ამ ქვეყანაში. ეს მეორე მიმართულება. ასევე ეს ლეგენდები, რომ თურმე ჩვენ შემოგვაქვს რამდენი ბოსტნეული, რამდენი ხილი, 90%-ზე ნაკლები თვითუზრუნყოფა პრაქტიკულად არაფერში არ აგვაქვს, ნუ ეგზოტიკურს და ეს ტროპიკულს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ პრობლემა გვაქვს რაში? პრობლემა გვაქვს სასაწყობე მეურნეობებში, იმიტომ რომ მისი სეზონურობა არის ხანმოკლე და შესაბამისად ბუჭდება ძალიან დიდი რაოდენობით. ამ მიმართულებით ჩვენ უკვე შევემუშავეთ პროექტი, რომელიც დამტკიცებულია და რომელიც უკვე ჩაშვებულია და განაცხადებიც კი გვაქვს მიღებული. ჩვენ დააფინანსეთ 700 საწარმოს გადაიარაღება, გაფართოება უკვე. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ციფრია, სადაც 10000-მდე ადამიანი მუშაობს. ჩვენ ახალი 158 საწარმო გვაქვს, რომელშიც 3500-მდე ახალი დასაქმებული ადამიანია და სხვათა შორის, რა თქმა უნდა, ის ქარხნის პროტოტიპების, რაზეც საუბარი იყო ხშირად, ხო, ესეც კიდევ ერთი, ესე ვთქვათ, სპეკულაციის საგანი, ალბათ სწორი ტერმინი ეს იქნება დავარქვათ, ვინაიდან 158 ბიზნესი სოფლის მეურნეობაში ნიშნავს 158 ახალ შესაძლებლობას, რომ ისინი კიდევ უფრო დიდი ბიზნესებად იქცნენ. ჩვენ იდენტიფიცირება გავაკეთეთ 33 საწარმოს, რომელსაც ჭირდება გადაიარაღება, რომელსაც ჭირდება სტანდარტების დანერგვა, რომელიც უფრო უკეთესი უნდა იყოს. ჩვენ ახალი საწარმოები მაგალითისთვის რაც 2015 წელს დავიწყეთ, ყველა ითვალისწინებდა შესაბამისი სტანდარტების პროცედურების დანერგვას. მაგრამ იყო ესე ვთქვათ ეტაპი, როდესაც თავარი იყო გაჩენილიყო ახალი საწარმო, ყოფილიყო ახალი სამუშაო ადგილები, იმიტომ რომ მაშინ ის იყო პრიორიტეტი. რაც უფრო მეტად ვითარდებით, მით უფრო იზრდება ჩვენი პრიორიტეტულობა და პრეტენზიები და ეს სწორია და ნორმალურია. გლეხს ხვალ სხვა პრობლემა ექნება. გლეხს ხვალ შეიძლება პრობლემა და პრეტენზია ქონდეს, რომ უნდა უკეთესი ბრენდის ხელსაწყოები, პრინციპში შეიძლება იონდოდეს უკეთესი წარმადობის ტრაქტორი და ასე შემდეგ.
ადრეს შესაძლებლობები ნამდვილად არ არსებობდა. მე უფრო მეც გეტყვით, იგივე ამ საგაზაფხულო ხნასთან დაკავშირებით საუბარია, ძალიან დიდი დისკუსიები. ჩვენ ამ თემებს არ გაურბივართ. ჩვენ რითიც შეგვიძლია ყოველთვის ვიამაყოთ, არის რომ ჩვენ თვითკრიტიკას ვერავინ ვერ დაგვასწრებს და თუ სადმე პრობლემაა სოფლის მეურნეობაში, პირველ რიგში ეს ჩემს ინტერესში შედის, რომ ვიცოდე, რომ დროულად გავაკეთო ამ საკითხზე რეაგირება და არა ეს, რომ დავმალო პირიქით. ჩვენს ინტერესში ეს ნამდვილად არ შედის. ჩვენ დავიბრუნეთ ნდობა, სახელმწიფომ დაიბრუნა გლეხის ნდობა. დამუშავდა ძალიან დიდი მასივები. რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტია დასამუშავებელი. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარის სწორია სუბსიდირება. რა თქმა უნდა, სწორი არ არის, მაგრამ არის აუცილებელი. ამ შორის ჩვენ ყოველთვის უნდა მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. ასევე საუბარი იყო იმაზე, რომ თურმე შემცირდა ნათესი ფართობები. კი ბატონო, შემცირდა, მაგრამ არავინ არ კითხულობს მიზეზს, რატო შემცირდა. მე განუმარტავ მათ, რომ შემცირდა იმიტომ, რომ ჩანაცვლა მრავალწლოვანი კულტურები ჩანაცვლა. ანუ ეს ძალიან კარგი მიზეზია ერთწლოვანი, ესე ვთქვათ, ნარგავების შემცირებისთვის, ანუ ნათესების, ნათესი ფართობების შემცირებისთვის. ანუ ამაზეა საუბარი, ხომ? ანუ საზოგადოებამ სწორად უნდა მიიღოს ინფორმაცია, საზოგადოებას უნდა ესმოდეს, რომ სოფლის მეურნეობა არის დარგი, რომელიც ეხება თითოეულ მათგანს. თითოეულ ჩვენთაგანი მოვდივართ საბოლოო ჯამში სოფლიდან, ხო? ყველას გვაქვს სოფელი, ყველას გვაქვს ნათესავები სოფლებში, მეგობრები. ამიტომ მე მგონია, რომ ქართველი კაცისთვის ეს უცხო არ უნდა იყოს, თუ რას ნიშნავს და რამხელა პრობლემებია დაწყებული ინფრასტრუქტურული თემებით, რომელიც აწლეულებია, გროვდება, სხვათაშორის მილიარდები ჯდება მხოლოდ წყალგზავნის მოგვარება სოფლებში. მე შეგახსენებთ, რომ მელიორაცია 40000 ჰექტრიდან 15000 ჰექტრამდე გავზარდეთ სულ რაღაც 2% ნახევარში. ამის უკან უზარმაზარი შრომა დგას, უზარმაზარი რესურსები დგას. ამის გარდა არის სხვა მიმართულებები: სურსათის უნებლობა, ვეტერინარია, ფიტოსანიტარია, რომლის ლაბორატორიაც კი არასებულა ქვეყანაში, სამეცნიერო-კვლევითი მიმართულება, კოოპერირება, ყველაზე დიდი კოოპერატივი საქართველოში, რომელიც 599 წევრისგან შედგება, 1300 კოოპერატივი, რომელიც გეგმაში 50 კოოპერატივით იყო შემოფარგლული, როდესაც ემპარდის პროგრამა დაიწყო. გესმით, ხომ? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი დარგი რეგიონში და რა თქმა უნდა, იქნება გამოწვევები, იქნება ხარვეზები, მაგრამ ერთად უნდა გადავწვათ ეს ხარვეზები, ერთად უნდა ვიმსჯელოთ გამოწვევებზე. ჩვენ ვართ სავიზიტო ბარათი ევროკავშირში, ვინაიდან სოფლის მეურნეობის სურსათის უნებლობაზე მოდის ძალიან ბევრი დირექტივა. ეს დირექტივები გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი რთული შესასრულებელი მისია, მაგრამ არა შეუძლებელი. ჩვენ დავნერგეთ, მოგესმინებათ და დაწუნებულ თითოეულ მოქალაქეს ახსოვს, თუ როგორ დაიწყო რძისა და რძის პროდუქტების რეგლამენტის დანერგვა, როგორ დანერგეთ ჩვენ თხილის რეგლამენტი, როგორ დანერგეთ ჩვენ პურის ფქვილის რეგლამენტი, როგორ გეგმავთ ასევე სხვა მიმართულებით განვითარებას. აკვაკულტურის წელია, მიმდინარე წელია, ამ კუთხით ფიზიბილიც, ანუ მთლიანი პოტენციალის შესწავლას ვაკეთებთ ქვეყნესა, სადაც უზარმაზარი რესურსი იყო და სხვათაშორის ამ მიმართულებით ძალიან ბევრი კიდევ შეიძლება გავაკეთოთ. ანუ იმდენი რამ არის უკვე გაკეთებული, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არ საკმარისია და ძალიან დიდი ხანი ეს, ესე ვთქვათ, ეს ტენდენცია ზრდის უნდა შევინარჩუნოთ. დიახ, გასაგებია ბატონო თარმ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოახლოს მომავალში ჩვენთან სტუდიაში, სტუმრად უკვე სტუდიაში გნახავთ და შემდეგ განაგზოთ ამ თემებზე საუბარი. დასასრულს, საუბრის დასასრულს უნდა კითხოთ აუცილებლად ხვალინდელ ყრილობაზე, ხო? ქართული ოცნების ყრილობა უნდა გაიმართოს, რომელსაც როგორც ვიცით თქვენც დაესწრებით. საინტერესოა, იქნებით თუ არა ქართული ოცნების არჩევნო სიაში, ან რა ფორმით მიიღებთ არჩევნებში მონაწილეობას, თუ რა თქმა უნდა აპირებთ? მოგახსენებთ, მე საბერთავზე რა თქმა უნდა შემიძლია გითხრათ, რომ ხვალ აუცილებლად დავაღწევი ყრილობას. მე წინა ყრილობასაც ვესწრებოდი. ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, რა შეიძლება ჩემს პოზიციას. მე ვარ საჯარო მოხელე და ბუნებრივია, სადაც ჩემი რესურსი იქნება აუცილებელი, მე იქ ვიქნები. რა თქმა უნდა, მე ამისთვის გაწყვეტილება მივიღე 3 წლის წინ, როდესაც საჯარო სექტორში მუშაობა გადავწყვიტე და ბუნებრივია, ამაზე უკვე ალბათ, როდესაც შეჯერდება პოზიციები, შემდეგ შეგვიძლია უფრო გახსნილად ვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა 2021 შეკითხებსაც არ ელია პასუხობდა. ახლა რეკლამის შემდეგ ქართული ოცნება ყრილობის მოლოდინში, პარტიის აღმასრულებელი მდივანი 2021 საკვლევით.